მე ეს ლექსი დავწერე ამა წლის 17 მაისს, როცა ქართული ოცნების თავმჯდომარემ ბიძინა ივანიშვილმა და მისმა ბანდამ 17 მაისი ოჯახის სიწმინდის დღედ გამოაცხადა. ეჰე, ბიძინა ივანიშვილო, ანუ ავტოკრატიული რეჟიმის სალმქიანო ალქაჯო. შენ რომ ან ღმერთი გყვარებოდა და ანის ჩვენი მირიანი, დღეს ხომ აღარ იქნებოდი თემურ ლენგის მსგავსად სულით ჭირიანი და არც ამ მანიაკ მიშას მსგავსად პარანოიკი და სამრქიანი. მაგრამ შენ რომ ან ილია გყვარებოდა და ანის ჩვენი წმინდა ნინო, დღეს ხომ ერთს პურიც ექნებოდა წყალი ხორციც და შავი ღვინო და მათ შორის სამართალიც თან ყველასთვის თვალსაჩინო და ხალხსაც ეყვარებოდი ისე როგორც ალ პაჩინო. გაიგე ახლა ბიძინა ივანიშვილო, ანუ სამქიანო ალქაჯო.